პირველი არხი Sony Pictures-ი და Stanley წარმოგიდგენთ. ფაში სიარული დავიწყე სიერში, რადგან მინდოდა ისეთი აქტივობა ამერჩია, რაც ბიზნესთან რაღაც მნიშვნელოვან კავშირში იქნებოდა. მიზანი როგორი ცხადია რა, ანუ მიზანი არის რომ წერვალზე უნდა ახვიდო. ცხადი მიზანი და პატარ-პატარა ნაბიჯები რაც შენ მიზნამდე მიგიღებს. ამის გააზრებამ ბიზნესში ძალიან ბევრი რაღაც მომცა. ერთი ის რომ რაც არ უნდა გავრისკო, ვიცი რომ თუ ეს ერთი ჩანთა მექნება, ყველაფერი რაც მე სიცოცხლის ჭირდება დამრჩება და ის რომ თუ პატარა ნაბიჯს გადავდგამ, ამ პატარ-პატარა ნაბიჯებით, რომელთაც ერთი ნაბიჯის გადადგა ყოველ შეუძლია, ნებისმიერ მწვერვალზე ახვა, ეს იქნება მთის მწვერვალით რა წარმოსახვითი მწვერვალი, ნაბიჯები და კონცეფცია ერთი და იგივე. საქართველოს ბანკი ბიზნესი და ვიზა. Shark Tank საქართველოს გენერალური სპონსორები.